წუთი ბოკუჩაოს ტრიბუნასთან რეგლამენტი 10 წუთი. Მოგესალმებით. Უპირველეს ყოვლისა, ჩემი დღევანდელი სიტყვა მინდა დავიწყო მადლობით მასშველების მიმართ, რომლებმაც მოცემულ სიტუაციაში და იმ რესურსების გათვალისწინებით, რაც მათ გააჩნდათ, ყველაფერი გააკეთეს ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად. Თუმცა, არსებობს კითხვები შესაძლო დანაშაულებრივ ქმედებებთან დაკავშირებით, რომლებიც უმეტესწილად სწორედ თქვენს უფლებამოსილებას ეხება. Იმ დიდი ტრაგედიის ფონზე, რომელიც შოვში 3 აგვისტოს დატრიალდა, საზოგადოებას აქვს ორი მთავარი კითხვა. Ერთი, შეიძლებოდა თუ არა შოვში განვითარებული ღვარცოფული პროცესის პროგნოზირება და შესაბამისად მოსახლეობის დროული გაფრთხილება და ევაკუაცია და მეორე, ქონდა თუ არა საქმე უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან დანაშაულებრივ გულგრილობასთან სამაშველო სამძებრო ოპერაციის წარმართვისას. Ორივე კითხვაზე, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრიდან მთავარი პასუხისმგებელი პირი ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად, საზოგადოებას პასუხი უნდა გასცეთ თქვენ. პირველ რიგში დღეს უნდა მივიღოთ პასუხი პირადად თქვენ, რატომ მოატყუეთ საზოგადოება, როცა შეპირდით, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით დაინერგებოდა ადრეული გაფრთხილების სისტემა, რომელიც სახიფათო ტერიტორიაზე მყოფ აბონენტებს შეატყობინებდა პოტენციური საფრთხეების შესახებ. Აცნობიერებთ თუ არა, რომ თქვენმა ტყუილმა, თქვენმა სამსახურეობრივმა გულგრილობამ შესაძლოა შეიწირა ადამიანების სიცოცხლე. და რომ შესაბამისი მონიტორინგის და გაფრთხილების სისტემის გამართულად მუშაობის შემთხვევაში შესაძლებელი იქნებოდა ადამიანების დროული გაფრთხილება, ევაკუაცია და გადარჩენა. Თქვენს საჯარო დაპირებებთან ერთად ოფიციალური სამთავრობო დოკუმენტებით და მე დღეს აქ მაქვს ეს დოკუმენტები და შემიძლია გადმოგცეთ. Ჯერ კიდევ 2014 წლიდან გათვალისწინებული იყო ადრეული გაფრთხილების თანამედროვე სისტემის დანერგვა. Სწორედ ადრეული მონიტორინგის და გაფრთხილების სისტემის დასანერგად, ჯერ კიდევ 2018 წელს სახელმწიფომ 27 მილიონი აშშ დოლარი მიიღო, მხოლოდ კლიმატის მწვანე ფონდისგან, მილიონობით სხვა საერთაშორისო გრანტთან ერთად. მაგრამ თქვენი, ღარიბაშვილის და დავითაშვილის შორის, რომელიც ასევე ამ დარბაზში იმყოფებოდა, ცოტა ხნის წინ, ამ საჯარო დაპირებების მიუხედავად, უცხოური გრანტების და ბიუჯეტში გაწერილი თანხების მიუხედავად, მონიტორინგის ქსელი არ შექმნით. მათ შორის არც შოვში განვითარებული ღვარცოფული პროცესების შემდეგ 2017 და 2020 წლებში და ამასთან დაკავშირებით არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები, რომ ეს ღვარცოფული პროცესები 2017 წელს და 2020 წელს განვითარდა, ანუ 2023 წლის 3 აგვისტოს განვითარებული ღვარცოფული პროცესები პირველი არ იყო და უნდა ყოფილიყო გაფრთხილება თქვენთვის, წინა ღვარცოფული პროცესები იგივე სტიქიის ადგილას. მიუხედავად ამისა, არ არსებობს ეს სისტემა, საბიუჯეტო საგრანტო სახსრები არის გაფლანგული და ეს ყველაფერი მიუთითებს სისტემურ კორუფციაზე, რომელიც არის პირველი დანაშაული, რომელმაც შეიწირა ადამიანების სიცოცხლე. ეროვნულ ხელისუფლებასთან ერთად პრევენციული სისტემის არსებობის პასუხისმგებლობა ეკისრება ადგილობრივ ხელისუფლებასაც. სწორედ ადგილობრივი ხელისუფლება უნდა შეიმუშავებდეს ეგრეთ წოდებულ მუნიციპალური უსაფრთხოების პასპორტს, რომელიც ადგენს მუნიციპალიტეტში საგანგებო სიტუაციის რისკის ხარისხს და განსახორციელებელ ღონისძიებებს. სადეპუტატო შეკითხვით მოგმართეთ, ბატონ ვახტანგ, ჩვენ ოფიციალურად წარმოგედგინათ აღნიშნული უსაფრთხოების პასპორტი, რათა გვენახა, რამდენად მართებულად იყო შეფასებული რისკები შოვთან და კონკრეტულად ბუბას ხეობასთან მიმართებაში, ჩვენ ამ დრომდე არ მიგვიღია თქვენი პასუხი. არსებობს თუ არა ამგვარი დოკუმენტი, ჰქონდა თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს დოკუმენტი და კანონით რა ღონისძიებები გატარდა ამ დოკუმენტის არსებობის შემთხვევაში რისკების შემცირების მიზნით. თქვენი მხრიდან ინფორმაციის დამალვა მიანიშნებს მორიგ შესაძლო დანაშაულზე, სადაც კანონის მიერ დადგენილი მოთხოვნების შეუსრულებლობამ განაპირობა შესაძლოს და მუნიციპალური სამსახურების სრული მოუმზადებლობა კატასტროფის წინაშე. არაკოორდინირებული ქმედება, რომელსაც შეეწირა ადამიანების სიცოცხლე. გარემოებათა ერთობლიობა მიანიშნებს, რომ ხელისუფლება შოვის ხეობაში არსებულ შესაძლო საფრთხეებს მიზანმიმართულად მალავდა, რაც მაღალი ალბათობით ივანიშვილთან დაკავშირებულ ბიზნეს კლანის ინტერესებითაა განპირობებული. შოვის ტრაგედიიდან 35 დღის თავზე 8 სექტემბერს სტიქია მოხდა ასევე გურიის მუნიციპალიტეტში და კვლავ დასტურდება, რომ არ არსებობდა ადრეული გაფრთხილების სისტემა. Monitoringის სისტემის არარსებობის ფონზე ერთადერთი გამაფრთხილებელი სიგნალი შოვის ტრაგედიამდე შეიძლებოდა ყოფილიყო ამინდის პროგნოზი, რასთან დაკავშირებითაც გაიგზავნა ინფორმაცია სახელმწიფო უწყებებში, მაგრამ თქვენ საჭიროდ არ ჩათვალეთ, რომ ეს ინფორმაცია საჯაროდ გაგეზიარებინათ, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული იყო, რომ მოსალოდნელი იყო ღვარცოფული პროცესები დასავლეთ საქართველოში. სწორედ ამ მომენტიდან, როდესაც პირველი ზარი შევიდა 112-ში და ეს იყო 15 საათსა და 9 წუთზე, ამ მომენტიდან იწყება დანაშაულის ახალი კასკადი, სადაც შესაძლოა იკვეთებოდეს უმაღლესი თანამდებობის პირების სისხლის სამართლის დანაშაულის სამძებრო სამაშველო ოპერაციის მიმდინარეობისას არასათანადო რეაგირების ან და დანაშაულებრივი გულგრილობის სახით. კერძოდ, თქვენივე განცხადებებიდან ცნობილია, რომ სამაშველო სამუშაოებში ვერტფრენი შოვში მეწყრული პროცესის განვითარებიდან 3 საათის დაგვიანებით ჩაერთო. Am დაგვიანებას თქვენ ამართლებთ რიგ შემთხვევაში უამინდობით, რიგ შემთხვევაში იმით, რომ გარკვეული დრო ჭირდებოდა ვერტფრენს იმისთვის, რომ წყობში ყოფილიყო გასაფრენად, მაგრამ ყველაზე შემაშფოთებელი იყო თქვენი სიტყვები, სადაც თქვენ ამბობთ, ციტირებ: ვერტფრენი არ არის არც ველოსიპედი და არც მანქანა, რომ დაჯდე და უცებ გავარდე. Ამას მომზადება სჭირდება. Ბატონ ვახტანგ, გარდა იმისა, რომ ეს დილეტანტური, ცინიკური განცხადება, რბილად რომ თქვათ, პასუხისმგებლიანი შინაგან საქმეთა მინისტრისას არ გავს, რომელიც მსხვერპლის მინიმიზებაზეა ორიენტირებული, მე მინდა შეგახსენოთ რამდენიმე ფაქტობრივი გარემოება. შოვის ხეობიდან 57 კილომეტრის სიახლოვეს მდებარეობს ამბროლაურის აეროპორტი, სადაც კლიმატის ცვლილების, კავკასიონის მყინვარების დნობის და იმ არსებული რისკების გათვალისწინებით, რომელიც შოვის ხეობაში არსებობდა, რაზეც ღიად საუბრობდნენ და საუბრობენ ექსპერტები და სხვა ჩვენ ექსპერტებთანაც ხონდა შეხვედრა, მაგრამ ამ შეხვედრაზე არც ერთი უმრავლესობის წევრი არ მოხვედით, იმიტომ რომ არ გაინტერესებთ სიმართლე და მხოლოდ ამ საქმის ჩაფარცხვით ხართ დაკავებული. Აქედან შეიძლებოდა სწორედ ეს არის ყველაზე ახლო წერტილი, სადაც შეიძლებოდა ვერტფრენის აფრენა და წესით პასუხისმგებლიანი ხელისუფლების პირობებში იქ მუდმივ ზატყოფნაში უნდა ყოფილიყო ვერტფრენი. ის საბჭოთა წარმოების მიერ ვატიპის 2 ვერტფრენი, რომელიც თქვენივე აღიარებით 3 საათის დაგვიანებით ჩავიდა ტრაგედიის ადგილას, არ არის აღჭურვილი სამაშველო ფუნქციით. ეს არის ძველი საბჭოთა წარმოების საფრენი აპარატები, რომელთაც მხოლოდ სატრანსპორტო ფუნქცია გააჩნიათ. მიუხედავად თქვენი მთავრობის არაერთი საჯარო დაპირებისა, ხელისუფლებამ არ იყიდა სამძებრო სამაშველო ფუნქციით აღჭურვილი დამატებითი ვერტფრენები. ეს არის უშუალოდ თქვენი პასუხისმგებლობა, თქვენი სამსახურეობრივი დანაშაული, თქვენი გულგრილობა, რომ 2015 წლის თბილისის წყალდიდობის შემდეგ, 2017 წლის ბორჯომის ხანძრის შემდეგ, 2022 წლის გუდაურის ტრაგედიის შემდეგ, 2023 წლის 3 აგვისტოსაც საქართველოს დახვდა ისე, რომ სახელმწიფოს არ ყავდა ერთი ვერტფრენი, რომელიც შეძლებდა, რომ ადგილზე ყოფილიყო დროულად ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენად. განუმარტეთ საზოგადოებას, რამდენი ვერტფრენია რეალურად სახელმწიფოს ბალანსზე და რატომ ვერ შეძელით მათი გამოყენება მყისიერად და ეფექტიანად. მაინტერესებს იზიარებთ თუ არა ასევე ბატონი ღარიბაშვილის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ეს ოპერაცია წარმატებით მიმდინარეობდა. როგორ შეგიძლიათ ისაუბროთ წარმატებაზე მაშინ, როდესაც 32 ადამიანი დაღუპულია და ერთს ჯერ კიდევ ეძებენ. საზოგადოებას ასევე განუმარტეთ მაშინ, როდესაც ათეულობით ადამიანი დაკარგულად ითვლებოდა, რატომ შეწყდა სამაშველო სამუშაოები 22 საათზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დანაშაული. Telrig შესაძლო დანაშაულთა შორის. გადარჩენილი ადამიანები ელოდებოდნენ შველას, მაგრამ შველა არ იყო დილის 6 საათამდე, სწორედ დილის 6 საათზე ჩავიდა ვერტფრენი. Რა გარანტია ჰქონდათ, რომ მეწყრული პროცესი, რომელიც ტალღებად განვითარდა, არ განმეორდებოდა ღამის განმავლობაში? რატომ არ ჩართეთ თავდაცვის ძალები პირველივე ღამეს? რომლებიც ტრაგედიის ადგილას 5 აგვისტოს ჩავიდნენ. Რატომ არ შეიკრიბა უშრობის საბჭო? Რატომ არ გამოიყენეთ სითბური დრონები? რატომ არ ხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს სიტუაციების მართვის სამსახურის სამაშველო აღჭურვილობის საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოება? Სვამ კითხვებს და თქვენგან ველი პასუხებს. Თუმცა თქვენი მთავრობისგან არ მიკვირს ადამიანის სიცოცხლის გაწირვა. Თქვენ ხართ მთავრობა, რომლებიც ხელისუფლებაშიც ადამიანის სიცოცხლით სპეკულირებით მოვიდა, როდესაც 9 თვის ბარბალე რაფარიანცი შვილის გარდაცვლილის ხეული პოლიტიკურ დროშად აქციეთ. Თქვენ ხართ მთავრობა, რომელიც ფარცხალაძეს თავგამოდებით იცავთ, მაგრამ შოვის ტრაგედიის ჩაფარცხვას ცდილობთ. ფარცხალაძის დაცვა შოვის ტრაგედიის ჩაფარცხვა. ამეთ წინადადებაშიც კი ცხადია, რა მთავრობაა ეს. Მხოლოდ ესეთ Democratia spirdevodit ქართულ ხალხს, მაგრამ შექმენით რუსული ბანდიტოკრატია, სადაც ჩალის ფასი აქვს ადამიანის სიცოცხლეს. Რუს ჯაშუშებს იცავთ, ეს არის თქვენი უმთავრესი ეროვნული ამოცანა, რისთვისაც ყველა სახელმწიფო უწყება კოორდინირებულად მოქმედებს. ეს არის რუსული ოცნება, კორუფციაში ჩაფლული, ჩამოშლილი სახელმწიფო ინსტიტუტების პირისპირ მარტო დარჩენილი, დაბეჭავებული საქართველოს მოქალაქე. Სწორედ ეს არის რუსული ოცნება, მარტივ მამრავლება დაშლილი. მადლობთ. ახლა გადავდივართ ასულზე. Შინასაკთა მინისტრ ბატონ ვახტანგ გომელაურს ვთხოვთ ტრიბუნასთან პასუხისთვის. Თავიდანვე ჩართვათ ბარემ 30 წუთიან რეგლამენტს, ვინაიდან 20+10 არის